მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო. Ეს გახლავთ გადაცემა გაფანტული მარგალიტები გიორგი შალვაშვილთან ერთად. Მანამ დავიწყებ გადაცემას ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩემი შემოქმედებითი ჯგუფის სახელით. Მინდა გამოუცხადო სოლიდარობა უკრაინას, უკრაინელ ხალხს, ჩვენს მეგობარ ქვეყანას, უკრაინაში ცხოვრებ ქართველ ემიგრანტებს. Ara mxolot kartvels, sopliodan chamosul emigrantebs. Rame tu minda igos mshvidoba. Gmerti paravdes sruliat sakartvelos, sruliat planetas, Ukrainas da qvela im kveqanas, romel kveqanasats sva kveqnebi uqvars. Დღევანდელი გადაცემა არ ყოფილა გეგმაში, მაგრამ ასე ექსპრონტად უცბად მოხდა იმ ხელა სითბოს გაჯერება ჩემსა და მაყურებელ შორის, რომ გადავწყვიტე, რომ პატარა, ძალიან პატარა ამონარიდი გადაცემისა გამეკეთებინა. Უცბად ვიწერამ გადაცემას აქვე ჩემთან სახლში, არანაირი პომპეზურობა. Მინდა რომ გამოვაცხადო ადამიანები და წარგიდგინოთ ადამიანები, რომელი ადამიანებიც მირეკავენ. Მწერენ სოციალურ ქსელში, მიგზავნიან ხმოვან შეტყობინებებს თუ ვიდეოებს. Და მე მინდა აი ეს პატარა ლამაზი სითბოთი გაჯერებული და სიყვარულით გაჯერებული ვიდეო კადრების და მიმართვების გადაცემა წარმოგიდგინოთ. გილოცავთ ყველას გაზაფხულის მობრძანებას. Მე გიორგი ვარ შალვაშვილი, ეს გადაცემა გაფანტული მარგალიტები, ვიწყებთ. Ramkhela bednierebaa chemo dzvirfaso telemaqureblebo, rodesats aseti sitpoti gajerebuli gulzrpeli sitqvebit mogdis video gzavnilebi da shetqobinebebi. Es me upro met stimuls vazlevs imistvis rom es gadatsema ar moqtes da iarsebos. Უკუნითი უკუნისამდე, რა თქმა უნდა, თქვენი დახმარები და თქვენი გვერდში დგომით. Ეს ხო თემაა, რომელიც არასოდეს ამოიწურება. ემიგრანტი ყოველთვის იქნება, ისევე როგორც საქართველოდან, ასევე არიან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან. Მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ მაყვალა პაპუაშვილს ამერიკის შეერთებული შტატებიდან. Ულამაზესი მოკრძალებული ლექსისთვის, რომელიც ქალბატონებს გეძღვნებათ და რომელიც ეძღვნება სრულიად, რა თქმა უნდა, საქართველოს და საემიგრაციოს. Დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც თვითოეული ადამიანის დარდს, ტკივილს, ცრელს, ღიმილს, სიყვარულს გულში იხუტებს და გვიყვარს ისეთი, როგორიც არის თავისი ხასიათით, თუ თავისი სიტყვებით, რომელიც ამოზნის გულიდან და შემდეგ ჩვენამდე მოაქვს. Ვისმენთ, ზოგს მოგწონს, ზოგს არა.
ყველას ვერ მოეწონება ჩემი სიმღერა, ისევე როგორც მე არ მომწონს ვინმე სიმღერა, მაგრამ ადამიანები ვართ ინდივიდები და გაგვაჩნია საკუთარი მე და საკუთარი გადაწყვეტილებები. მინდა რომ ყველა ემიგრანტს, რომელიც მიიღებს გადაცემაში მონაწილეობას, რა თქმა უნდა, გულთან მიიტანოთ, მოეფეროთ, ჩაეხუტოთ და თუ რაიმე მიუღებელია თქვენთვის, უბრალოდ ურჩიოთ. Ისე როგორც ოჯახის წევრს და ისე როგორც საყვარელ ადამიანს, მადლობას გეტყვით და მეც ვერაფერს. მოგესალმებით ბატონო გიორგი და მივესალმები თქვენს მაყურებელს. სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და სიკეთეს გისურვებთ ყველას. ბატონო გიორგი, თქვენი გადაცემა გაფანტული მარგალიტები, ეს ის გადაცემაა, რომელსაც ვერც ერთი ემიგრანტი ვერ გამოდოვებს. მას დიდი სიამოვნებით უყურებენ. ეს გადაცემა თითოეული მათგანის გულში სახლდება. თითოეულ მათგანს სულს უფორიაქებს და სიამაყის გრძნობით ავსებს. არ არსებობს სიტყვები, რომელიც შეძლებს გადმოსცეს ემიგრანტის განცდები. ემიგრანტები ფიზიკურად არიან საქართველოს გარეთ და სხვა ქვეყანაში, თორე ფაქტიურად სულით სამშობლოში იმყოფებიან და საქართველოს ავგარგით ცხოვრობენ. მხოლოდ სამშობლოზე ფიქრობენ, მხოლოდ თავიანთ მამულზე ფიქრობენ. დიდი მადლობა თქვენ ბატონო გიორგი ასეთი გადაცემისთვის, მათი დაფასებისთვის. სახელწოდება გაფანტული მარგალიტები პირდაპირ შეესაბამება ემიგრანტებს. ისინი ხომ მართლაც გაფანტულები არიან, ძვირფასი ქვები არიან, მარგალიტები არიან. არამარტო საკუთარი ოჯახებისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის. განსაკუთრებული ქება დიდება ეკუთვნით ქალბატონ ემიგრანტებს, ბებიებს, დედებს. ოდითგან ისტორიულად ქართველი ქალი ცარი ხელით აკვანს არწევდა, თაობებს ზრდიდა, ხოლო მეორე ხელით, ხმლით ან ნამგლით ხანტერს იგერიებდა და ხან მამაკაცის გვერდით დოლაც ქმნიდა. ისტორია მეორდება, დიახ, ისტორია მეორდება. დღეს ჩვენი გაფანტული მარგალიტები, ჩვენი ემიგრანტები დოლაც ქმნიან თავდაუზოგავი შრომით, დაუღალავი გარჯით, სამშობლოს ბურჯად გვევლინებიან, ოჯახებს ინახავენ და ქვეყანას აძლიერებენ. თან ყოველ დილით უფალს, შვილებს ერსა და სამშობლოს ავედრებენ. დიდება მათ ემიგრანტების საქმიანობას. მოხს ვიყრი მათ წინაშე და თვითონ მათგანს პატარა ლექსით, მოგრძალებული ლექსით მინდა რომ მოვეფერო. ძვირფასო ემიგრანტებო, ქალბატონო ემიგრანტებო, ეს ლექსი თქვენ გეკუთვნით, თქვენ მოგიცხვენით, მიყვარხართ ძალიან. ეს რამდენი ბანოვანი და ლამაზი ქალი, გაფანტულა მსოფლიოში ვით ძვირფასი თვალი. სიყვარულით იყურება, ღიმილით და მშვენით, ის სიკეთე ალამაზებთ, შინ რომ გზავნეს ცხვენით. თვითეული ითვლის ბევრ წელს, უსამშობლოდ ყოფნის, როგორ შეძლეს ოჯახებმა შინ არ ყოფნა მშობლის. გაჭირვება მიჩვენეო, ნათქვამია ძველით და ქალებმა გამონახეს ახალი გზა ძლევით. საქართველოს ქარბორბალას შეაგებეს მხრები და სამშობლოს გადარჩენის დაითვალეს წლები. გადიფრინეს, გაიარეს ცხრამთაცა და ცხრა ზღვაც, ოკეანე მოიტოვეს, ვერ შეატყობთ დაღლას. სიყვარულით შეეხიდნენ ქმარშვილსა და დაძმას, ყვავილები კრიფეს მათთვის საკუთარის ნაცვლად. მუხლს მოვიყრი, დაგიკოცნით მაგ ნაჯაფარ ხელებს, სამაყო ქალო, ბებო, მეუღლე და დედა, წუხარ, მაგრამ რეალობა ალბათ გაგვახელებს, მაბადიეთ მე თუ ახლა ზედმეთ სიტყვას უბედა. მიყვარხართ და გეფერებით, დაგელოცოთ კერა,
არ მგონია რომ დაუდგეს ემიგრანტებს შველა იმედის და მზის სხივები ვერანათებს ვერა ჯერჯერობით თქვენი შრომა საჭიროა გაძლიერდით ყველა რაჩეულებრივი და ძალიან ლამაზი ადამიანების მიმართ ამ ქალბატონი მზია წულუკიძე ქალბატონი ამერიკის შეერთებული შტატებიდან რომელიც ძალიან დიდ ქველმოქმედებას ეწევა წლების მანძილზე და ეფერება თავის საქართველოს ქართველ მოსახლეობას საქართველოში მყოფ გაჭირებულ ოჯახებს მე ეს აუცილებლად უნდა აღნიშნო და დიდი მადლობა შენ ჩემო ძვირფასო მზიკო ასეთი სიკეთეების კეთებისათვის მოგესალმებით ჩემო საქართველო. სამწუხარო ჩანს ყალზე შებნეული მარგალიტის მძივი გაწყდა. მაგრამ დღეს ბატონ გიორგის სახით, რომელმაც დაიწყო ამ გაბნეული მარგალიტების შეგროვება და ისევ თავის ადგილზე დაბრუნება, თუნდაც სიტყვეერა, თუნდაც სულიერა, თუნდაც მოფერებით, ამისათვის დიდი მადლობა მოაქვს. მადლობა თქვენ ბატონო გიორგი და მთელ თქვენ შემოქმედებით გუნდს იმ საქმისათვის, რა საქმეც თქვენ წამოიწყეთ. ძნელია გულგრილა ჩაუარო ან გვერდია უარო ყოველ გადაცემას, რომელსაც თქვენ ქმნით, რომელიც თქვენ ჩვენამდე მოგავთ. აქამდე თუ სიტყვით გვეფერებოდი და სიტყვიერად გამოხატავდით იმ თანადგომას ემიგრანტების მიმართ, დღეს თქვენ ეს საქმე დაამტკიცეთ და მადლობა თქვენ ამისათვის. მადლობა რომ არსებობთ. მადლობა თქვენი სითბოსათვის, თქვენი სიყვარულისათვის, ეს ჩვენ ძალიან გვჭირდება. არა აქვს მნიშვნელობა ადამიანი რის გამო მიდის და ტოვებს თავი სამშობლოს, მაგრამ ერთი რამ ყველა მიცოდეს მინდა უთხრა და ყველა დამეთანხმება ამაში, რომ ჩვენი ფესვები მანდ არის, ჩვენ ყველას მანდ გვინდა ცხოვრება და იმედი მაქვს, რომ ერთ დღეს ეს გაბნეული მძივის მარგალიტები ერთად აისხმება და ყველა ჩვენ იქ შევხვდებით. ხოლო იქამდე კი თქვენ ბატონო გიორგი აქ გელოდებით ამერიკაში. მადლობა დიდი სითბოსათვის, მადლობა დიდი სიყვარულისათვის და მადლობა ყველაფრისათვის, რაც თქვენ და თქვენი შემოქმედებითი გუნდი აკეთებთ. ასე რომ გელოდებით. გულით გელოდებით. ოღონდ მალე ჩამოდით, გთხოვთ. ირაკლი ლომაია, ვინ არ იცნობს ადამიანს, როგორ არა? ყველა ძალიან ძლიერი ადამიანი, პაროფსიქოლოგი, ექიმი, არა მხოლოდ ადამიანი, გული და სული, რომელიც გვეფერება კანადიდან. დიდი მადლობა ირაკლი შენ, ახლა გამოხმაურებისთვის და აუცილებლად გეწვევით ჩვენ კანადაში, რადგან გაგიცნონ ჩვენმა ქართველმა ადამიანებმა იმ კუთხით რა კუთხითაც არ გიცნობენ. მოგესალმები გიორგი, შენი მეგობარი ირაკლი ლომაია კანადიდან. მინდა მოგილოცო ეს საოცარი პროექტი. არ ვიცი, ძალიან აფრთოვანებული ვარ ამ წამოწყებით. თუნდაც იმიტომ, რომ შენ ძალიან აფასებ ემიგრანტებს და წარმოიდგინეთ, რომ ესაც ადამიანი ფიქრობს ოკეანის გაღმა, რითი გაახაროს და დააფასოს ჩვენი ემიგრანტობა და სახელიც კი საოცარი კი აქვს შერჩეული, სადაც ემიგრანტებს ბრილიანტებს, მარგალიტებს, ესე რომ ვთქვათ, გვიწოდებს, ეს უკვე ძალიან დიდი ტიტული დაფასებაა ჩვენთვის, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდი პირადად მე ერთი რიგითი ემიგრანტი კანადაში. გისურვებ ძალიან დიდ რეიტინგს, საერთოდ ვარო ეს ნამდვილად ესე იქნება და ეჩვის დამეპარება ამ ყველაფერში. იმიტომ რომ შენ ხარ თვითონ საოცარი პიროვნება, საოცარი ტალანტი, საოცარი ესე ვთქვათ აღმოჩენა ჩვენი ქვეყნის და ვამაყობ რომ შენი მეგობარი ვარ. გელოდები კანადაში, სადაც ჩემგანაც ძალიან დიდი სიურპრიზი და საინტერესო ექსკლუზივები გელოდება. აბა, გეფერები ბევრს და წარმატებები. შენი ერთგული აყურებელი, მეგობარი, მსმენელი და გულშემატკივარი. შორენა იმნაძე, ქალი რომელიც ცეცხლს აფრქვევს სცენაზე და თავისი ლამაზი, ყელმოღერებული სიმღერებით ადამიანებს სითბოს და სიყვარულს ჩუქნის. ქალი რომელმაც დაიწყო ემიგრაცია თურქეთიდან, შემდეგ წავიდა, გაშალა ეს ლამაზი თავისი ფრთები, რომელიც არ ჩანს.
ადამიანის თვალით და დღეს მოსკოვში. Ძალიან დაფასებული ადამიანია, ყველასათვის საყვარელი მომღერალია და მისი ნამღერის მოსასმენად საიდან არ მიდიან. Ეს ხომ ძალიან კარგად ვიცი. Vici hoda mogeperebi isebe chemoshorena rogorts mogepere shen sheni lamazi video gzavnilit madloba chemo zvirfaso მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით მოსკოვიდან, თქვენი შორენა იმნაძე, მივყოფებით ძალიან კარგ ადგილას მოსკოვში, სტუდია ბაკური, მოგიკითხავთ გუსია დიდი სიყვარულით, ძვირფასო ქართველებო, ძვირფასო ემიგრანტებო, ესე იგი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო გიორგი შალვაშვილს, უნიჭიერეს ადამიანს ყველაფერში მინდა აღნიშნო, რომ ესეთი კარგი გადაცემა გააკეთა. Da, გირჩევთ ყველას, რომ აუცილებლად უყუროთ, დაულაიქოთ, დაუკომენტაროთ და ვუსურვოთ წარმატება. Მე თქვენ ძალიან მიყვარხართ, ჩემო ძვირფასებო. Და ვისურვებთ მშვიდობას და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. Თქვენ კიდევ ამზადებთ ახლა გიორგი შალაშვილის ტექსტის და მუსიკით ძალიან მაგარ სიმღერას, რომელიც მალე საქართველოში ჩამოვალ და აუცილებლად გავაკეთებ პრემიერას. Თქვენს გადაცემაში და ძალიან ბევრ წარმატებებს უსურვებ გიორგი შალვაშვილს, იმიტომ რომ არის ნიჭიერი ყველა სფეროში მართლა და კოსნი და გეფერები თქვენი შორენა მოსკოვიდან. გეფერები. მოგესალმებით სტამბოლიდან. ექიმი მელანია ბერაძე თურქმენ. სამედიცინო კომპანია პირამიდის სახელით გილოცავთ მეტად მნიშვნელოვანი გადაცემა გაფანტული მარგალიტების დაარსებას. დამფუძნებეს ჩემს უსაყვარლეს მეგობარს გიორგის ვულოცავ და ურმეს მადლობას ვუხდი, რადგან როგორც ექიმი, ფსიქიატრის და ფსიქოთერაპევტი მეტად მნიშვნელოვანი საქმის ფუძის ჩამდგმელია, რადგან ჩვენ ემიგრანტებს მართლა გვესაჭიროებოდა ესეთი გადაცემა, ერთმანეთთან დაკავშირება, გაერთიანება, დაფასება და შეფასება, რადგან ემიგრანტი, ემიგრანტობა არის უდიდესი ტკივილი, ცრემლი, ლოდინი, მოლოდინი და იმედი იმისა, რომ გაფანტული მარგალიტები ერთ დროს უსათიოდ შევიკრიბებით ერთ მძივად. ურმისი მადლობა გიო და უახლეს მომავალში გეროდები კონსტანტინოპოლში. ჩავეხუტოთ ერთმანეთს და გავერთიანდეთ. ურმისი მადლობა. გაგმართლებოდეს იმედები. Da ექვსი საუკუნე, აი ასე ლამაზად ჟღერს, როდესაც ორი ქვეყნის ისტორიას ვიხსენებთ, საქართველო ისრაელი. Მადლობა ისრაელს, მადლობა ებრაელებს, მადლობა ქართველ ებრაელებს იმ სიყვარულისთვის, რომელიც სიყვარულითაც გვიღებენ ქართველებს და გვეხუტებიან. ვასო მელექსიშვილი, ისრაელში მცხოვრები და მოღვაწე მომღერალი, ხელოვანი, მწყინვალე ადამიანი. Ადამიანი, რომელსაც არავის წდება ქართული სული და ქართული სულის კვეთება. Მადლობა ვასო მელექსიშვილი. Შენ ამ თბილი და საყვარელი ძმაკაცური მეგობრული ვიდეო გზავნილისათვის. მოგესალმებით მეგობრებო. მივესალმები ჩემს მონატრებულ საქართველოს შორეული ისრაელიდან. Ამჟამად მე ისრაელში ვიმყოფები, ემიგრანტი ვარ. მეგობრებო, რამოდენიმე სიტყვით მინდა გითხრათ გადაცემაზე, რომელიც ახლა ხანს გავიდა ეთერში, რომელიც არის ძალიან მაგარი გადაცემა, გაფანტული მარგალიტები. მე მინდა ამ გადაცემას უსურვოთ ძალიან ძალიან ბევრი წარმატება, ძალიან ძალიან დიდი რეიტინგი. ამ გადაცემაზე მუშაობენ ძალიან მაგარი გუნდი გიორგი შალვაშვილის ხელმძღვანელობით. იმასაც გეტყვით, რომ სულ ახლო მომავალში ისრაელში გვესტუმრება გაფანტული მარგალიტების დიდი შემოქმედებითი ჯგუფი, რომელიც გადაიღებს აქაურ ემიგრანტულ ცხოვრებას. ზოგადად ეს გადაცემა ჩვენზე ემიგრანტებზეა შექმნილი. ასახავს ემიგრანტების ცხოვრებას. ძალიან მაგარი გადაცემაა, ძალიან თბილი გადაცემაა და მინდა რომ უსურვოთ ძალიან ძალიან ბევრი წარმატება.
აკვირდეთ რომ ამ გადაცემაში გავა ჩემი სიმღერის პრემიერაც შეკრება ამ გადაცემაში. მოგეთ მინდა ძალიან ბევრი წარმატება და ძალიან დიდი რეიტინგები ვიცოდო. ჩემი უნფურვალე და დიდი სიყვარულით მოგითხვა თითოეულ ადამიანს, ვინც ამ გადაცემაზე მუშაობს. მშვიდობის ბატონო გიორგი, მოგესალმებით დიდი სიყვარულით. მივესალმები ჩემს შვილებს საქართველოში, ჩემს ოჯახს. მივესალმები სრულიად საქართველოს. მივესალმები სრულიად საემიგრანტოს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მინდა გითხრათ, რომ თქვენი გადაცემა არის ჩემი უსაყვარლესი გადაცემა. Და საერთოდ ეს გადაცემა არის სულიერი საკვები ყველა ემიგრანტისათვის. ეს გადაცემა არის ის გადაცემა, რომელიც გაგრძნობინებს, რომ მარტო არ ხარ. და ძალიან დიდი სიყვარულით ამ გადაცემის შთაგონებით, რა თქმა უნდა, მე დავწერე ლექსი, რომელსაც გჩუქნით დიდი სიყვარულით და წავიკითხავ ახლა. სიცოცხლეს, როგორც ზამთარს დათოვლის, გადაუქროლა წელთა ქარებმა. ოჯახს საკინძე ისე წაგლიჯა, ვით თოვში ყლორტი ადრეულ ხეთა. თვით საქართველოს შეწყდა საკინძე, გულზე ნაკეთი ხერსა ბამისა. ქარებს კი არა, გრიგალს გაჰქონდა, საზღვრებს გადაღმა ძივი ქართლის. ასე გაიბნა განძი, ვით მძივი, ვით ამულეთი შვილთა ფარებად, საზღვრებს გადაღმა ტვერში ჩავარდნით. ვერცხლი ამჩნევენ მათ ბრწყინვალებას, თუმცა დაჰბერავს ქარი ველურად და ერთად მოჰყრებს ქართველთა მოდგმას. Dam capatu margarite bit, chisa bot shevgravt, khtaebri genta. Zalian didi madloba, zalian miqvarxart gepherebit Israelidan da gigzavnit zalian bevr siqvarls gulidan gulshi miqvarxart. Usaqvarlesi da ulamazesi. Цариელი გული და სული ნათელა ბურდულაძე მას ეძახიან ზედმეთ სახელად ნათელა ჯიგაროს ისეთი ჯიგრიანი და ისეთი თბილი და ისეთი საყვარელი ქალბატონია ქალბატონი რომელიც არის ოჯახის ბურჯი დიდებული და სიყვარულით სავსე მე ამ გადაცემაში აუცილებლად უნდა ჩამესვა ქალბატონი ნათელა იმიტომ რომ ეს გახლავთ ის ქალბატონი რომელი ქალბატონიც ინგა ხელაშვილის დედაა ჩვენი მეგობრის უსაყვარლესი ადამიანის ჩვენი კოლეგის ამ გადაცემის ვიზაჟისტის რომლის სიუჟეტმაც დიდი გამოხმაურება გამოიწვია და ყველა ადამიანს მოგვარა თვალზე ცრემლი ხოლო და მხოლოდ ღიმილი მინდა იყოს თქვენ სახეზე ქალბატონო ნათელა ჩემო მართლაც და მართლაც ჯიგარო უღრმესი მადლობა იცოცხლე იხარე იბედნიერე და ძალა მოქცეს უფალმა ასეთი ძვირფასი გადაცემისთვის და დიახ ყველა თქვენ ჯგუფს ვინც კადრს მიღმა ბევრს წვალობს მუშაობს რომ ეს გადაცემა ძალიან ლამაზი კარგი და გულში ჩამწდომი გამოვიდეს უღრმესი მადლობა ბატონო გიორგი ასე მეგონა და საერთოდ ჩემ მეგობრებსაც ამდენი წლებია რომ წამოსულები ვართ მიგვიღებს კია ჩვენი ქვეყანა ანგვიცნობს კია ჩვენი ხალხი დიდი მადლობა რომ არავის არ გავხსენები ვართ და თქვენ გაგვიხსენეთ და ეს გადაკარგულ ხალხს ეს რა ძვირფასი სახელი შეარქვით გაფანტული მარგალიტები დიახაც რომ მარგალიტები ვართ
Irahat mholot chveni ochakhebistvis ar. Qvelastvis. Qvelas patris. Didi madloba minda mapatriet, minda visargeblo shemtkhovit da madloba moukhado Israel khalks. Kartvel ebraelebs da qvela Israelshi matskhovebel khalks. Chveni chirva ramis gatavisebistvis, tanadgomistvis. Ughrmesi madloba daglotsav batono Georgi ixare ibedniere sanam ksurdes da gindodes sanam mziat bobs kweqanas da tsaze mtvare vidodes mteli gulita da sulit glotsavt tkven da tkven gunts kats migma ro anden svaloben da amdens mushaoben ro chven gamogvachinon rogorts Martle Margaritebi. Emoțiebit datvirtuli. Dghemkonda da didi madloba am emoțiebit datvirtuli dghistvis. Akhla ki patara surprizi. Me akhla mivemgzavrebi. Ჩვენს ქართველ ემიგრანტებთან შესახვედრად უნდა მოვაგროვო გაფანტული მარგალიტები მომავალ შეხვედრამდე.